დავიწყოთ. გამარჯობათ ბატონო გიგა. დიდი მადლობა რომ გამარჯობა. გაგთახა ინტერვიუზე. და დღეს ჩვენ გსურს მინდა გესაუბროთ დღეს იმ სიტუაციაზე, რაც ჩამოყალიბდა საქართველოში ამ წინა სააღდგომოდ კორონავირუსის პანდემიასთან დაკავშირებით და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოკიდებულებასთან დაკავშირებით ამ მოვლენასთან და საქართველოს იმაზე თუ როგორ იქცევა საქართველოს სახელმწიფო პირველ რიგში ამ საფრთხის წინაშე. ანუ ჩვენ ვიცით რომ თითქმის ყველა ქრისტიანულმა ეკლესიამ ან შეზღუდვა წირვა ლოცვა ან გააუქმა. ჩვენ ვნახეთ რომის პაპი, რომელიც ლოცულობდა ცარიელ მოედანზე. ჩვენ მეზობელს სომხეთში სააღდგომო წირვები ჩატარდა მრევლის გარეშე. და რუსეთის ეკლესიამაც კი მოუწოდა საკუთარ მრევლს, რომ ელოცა, რომ არ მოსულიყო ტაძარში და სახლში დარჩენილიყო. და ჩვენ ხედავთ თქვათ იმას, რომ ჩვენმა სახელმწიფომ ვერ მიაღწია იმას, რომ ვერ მოელაპარაკა ეკლესიას, რომ ბოლომდე ჩვენი ეკლესია წასულიყო იგივე ზომებზე. ანუ უარია თქვათ მასობრივი წირვების ჩატარებაზე და იმ კომპრომისი, რასაც ამბობენ რომ კომპრომისს მიაღწიეს, ეს არის, რომ დიდ ტაძრებში მაინც შეიკრიბება დიდი რაოდენობის მრევლი, თუნდაც დისტანციის დაცვით, მაგრამ ეს იქნება მაინც მასობრივი შეკრება ადამიანების, რაც არის საფრთხე, აღიარებული საფრთხე ამ კორონავირუსის პანდემიის დროს. თქვენი აზრით ბატონო გია, რატომ სახელმწიფომ რატომ ვერ მიაღწია იმას, რომ ეს საგანგებო მდგომარეობის წესები, ეს შეკრების შეზღუდვა, ის უსაფრთხოების ზომები, რაც სახელმწიფომ შემოიღო ყველა მოქალაქის მიმართ, მან ვერ მიაღწია ამ ეკლესიასთან და მრევლთან დაკავშირებით. რა არის ამ მთავარი მიზეზი? პირველ რიგში სახელმწიფომ თავიდანვე აიღო წამგებიანი სტრატეგია, აირჩია წამგებიანი სტრატეგია, წამგებიანი გულისხმობ საზოგადოებრივი ინტერესის თვალსაზრისით, სახელმწიფოს ვალდებულებაა, რომ დაგვიცვას ვირუსისგან და მასობრივი შეკრებების აკრძალვა ეს არის სწორედ ჩვენი დაცვა ვირუსის გავრცელებისგან და მან თავიდანვე ორმაგი სტანდარტის პრინციპი აღიარა პრაქტიკულად. ანუ ყველასთვის ეს წესები არის სავალდებულო, მის მიერ შემუშავებული წესები არის სავალდებულო და მან საკმაოდ ისე ვთქვათ კაცრი იმპლემენტაცია მოახდინა ამ აკრძალვების, ძალიან მაღალი საქართველოსთვის შეიძლება ითქვას, რომ ფანტასტიკურად მაღალი ჯარიმები შემოიღო და მეტნაკლებად მიაღწია თავის მიზანს ზოგადად ადამიანების მიმართ. ალბათ ბოლომდე ვერ მიაღწია განსაკუთრებით რეგიონებში, მაგრამ ასე თუ ისე ყოველ შემთხვევაში თბილისში რასაც უყურებთ, იდეალურს ვერ დავარქვევთ, მაგრამ ძირითადად მაინც ხალხი ემორჩილება ამ ზომებს. ანუ სახელმწიფოს პოლიტიკა იყო ის, რომ მე შემომაქვს გარკვეული ზომები, ეს ყველასთვის სავალდებულოა, ვინც არ შეასრულებს დაისჯება. მაგრამ თავიდანვე ითქვა პრაქტიკულად, ან ჭვიოდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს წარმომადგენელთა რიტორიკიდან, რომ ეკლესიის მიმართ ეს სტრატეგია არ არის. ანუ ეკლესიისთვის სავალდებულო არ არის ეს წესები და იგულისხმება, რა თქმა უნდა, მართლმადიდებელი ეკლესია, საქართველოს საპატრიარქო, არ იგულისხმება სხვა რელიგიური ორგანიზაციები და აქ ის ლოგიკა კი არ არის, რომ ჩვენ ვიღებთ წესებს და ისინი ყველასთვის, მათ შორის ეკლესიისთვის სავალდებულოა და ვინც დაარღვევს მიუხედავად მისი რელიგიისა დაისჯება თანაბრად, არამედ აქ ჩვენ ვწავალთ მოლაპარაკების გზით. მოლაპარაკების გზით წასვლა ნიშნავს იმას, რომ თუ ეკლესია კეთილსინებებს და დათანხმდება ხომ კარგი, თუ ვერ დავითანხმებთ და რა ვქნათ, ესე იგი ვერ დავითანხმებთ. და როგორც დავინახეთ, ეკლესია პრაქტიკულად არ დათანხმებულა
ну ის საუბარი რაღაც სოციალური დისტანცირება ეკლესიის შიგნით ეს არის ну ზღაპარი პრაქტიკულად გასაგებია რომ ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ისევ მრევლის კეთილ ნებაზე დამყარებული იქ არ ივლის პატრული და არ ეტყვის რომ როგორც მაღაზიებში დადის ხანდახან რომ აი აბა თქვენ ამ გვერდით რატო გახართ ერთმანეთის და აბა შორიშორ გაიწიეთ ხადია რომ ასეთი ტიპის იმპლემენტაცია და მონიტორინგი ამ სოციალური დისტანცირების არ იქნება თუნდაც ამისი ანუ პრაქტიკულად ეკლესიამ სახელმწიფომ ხელი აიღო თავისი ფუნქციის შესრულებაზე ეს რეალობა გვაქვს რატომ გააკეთა ეს სახელმწიფომ ანუ პროსტორად მართლმა პარტიამ ამ შემთხვევაში მართლმა გუნდმა ჩემი აზრით ჩემი ახსნა არის პოლიტიკური წმინდად ხელისუფლებას მართლ პარტიას ქართულ ოცნებას აქვს შეგნებული აქვს ამოდის იმ თანამდებობიდან რომ მას აუცილებლად სჭირდება არ უბრალოდ სჭირდება არამედ აუცილებლად სჭირდება ეკლესია როგორც მხარდამჭერი ძალა პოლიტიკური მხარდამჭერი და ის მას არ შეუძლია პოლიტიკურად თავისუფლებას ვერ მისცემს რომ ეკლესიასთან კონფლიქტზე წავიდეს და ეკლესიამაც ეს იცის ეკლესიამაც იცის რომ ის უფრო სჭირდება ხელისუფლებას ვიდრე მას სჭირდება ხელისუფლების მხარდაჭერა და აქედან გამომდინარე აკეთებს იმ ნაბიჯებს რაც გავს იმ ნაბიჯებს რასაც გავს ახლა რამდენად სწორია ან მორალურად ან რელიგიურად ეკლესიის მხრიდან რასთვის აკეთებს ეს კიდე ცალკე საკითხია ამაზე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ მაგრამ ეკლესიაც ჩემი გაგებით მოქმედებს ამ შემთხვევაში როგორც პოლიტიკური მოთამაშე ის აჩვენებს თავის ძალას თავის ძალაუფლებას თქვათ უფროსი ვინ არის ეუბნება ხელისუფლებას ანუ აი შენ კი ბატონო რაც გინდა ის მიიღე საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადე მაგრამ ჩემზე სხვა კანონები ვრცელდება ჩვენ შენს კანონმდებლობას კი არ ვემორჩილებით ჩვენი კანონმდებლობა გვაქვს და ну თუ კეთილნებას გამოვიჩენთ ხო კარგი მაგრამ აი შეგვიძლია არც გამოვიჩენთ ბატონი ბექა გვიერთდება ჩვენ ბატონ ბექა გამარჯობათ ბატონ გიას ჩვენ ვესაუბრეთ რატო წავიდა ხელისუფლება უბრალოდ რატო ვერ წავიდა ხელისუფლება იმაზე რომ თქვათ ცოტა უფრო მკაცრი პოზიცია დაეცვა საპატრიარქოსთან და თქვათ რომ მიეღწია იმას რომ თქვათ პირველოცვა არ ყოფილიყო ტაძრებში ამ ეპიდემიის საფრთხის გამო და თქვენ მინდა დაგისვათ კითხვა თქვენი აზრით რითი ხელმძღვანელობს თავად ეკლესია ამ შემთხვევაში ანუ თქვათ მას გულწრფელად სწამს რომ თქვათ ქართველ მართლმადიდებელ ქრისტიანებს ვირუსი არ ემუქრება ტაძრის შიგნით თუ მას რაღაცა თუ გაცნობიერებული აქვს მას საფრთხე და მაინც მიდის ამაზე აი თქვენი ახსნა თქვენი მხრიდან ახსნა როგორი იქნება ამის მოგესალმებით ბოდიში დაგვიანებისთვის რაც ტექნიკური პრობლემა ქონდა ასე თქვათ ჩემს ჩართვას ახლდა უფრო სწორედ უპირველეს ყოვლისა უნდა ამოვიდეთ იქიდან რასაც უშუალოდ საპატრიარქო აცხადებს ხომ საპატრიარქოს წარმომადგენელმა ანდრია ჯაღმაიძემ პირდაპირ ბრძანა რომ ზიარება და ტაძარში შეკრება ვირუსისგან ადამიანებს არ იცავს თუმცა ეს არ არის საფუძველი საიმისოთ რომ მათ დახურონ მრევლისთვის მსახურება როგორც უკლებული ყველა მართლმადებელმა ეკლესიამ მიიღო გადაწყვეტილება უკვე ამის შესახებ ვინაიდან ეს ვირუსი მოედება ისედაც ყველას აი ასეთი ლოგიკა არის ასე ვთქვათ გაცხადებული უშუალოდ გაცხადებული არ ვიცი სხვა სახელი შეიძლება ამას მოეძებნოს გარდა ბიოტერორიზმისა ბიოტერორისტული ლოგიკა არის ასე ვთქვათ საპატრიარქოს მხრიდან გაცხადებული მაგრამ ამ ლოგიკას აქვს თავისი როგორ ვთქვა აპოკალიფტური საფუძველი და ის წარმოდგენები ის შეხედულებები რომლებიც ათეული წლების განმავლობაში ინერგება მიზანმიმართულად მკვიდრდება ეკლესიაში უშუალოდ პატრიარქით დაწყებული რიგითი მღვდლებით დასრულებული რამდენიმე გამონაკლისის გარდა
გულისხმობს იმას, რომ საქართველო და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია არის ერთადერთი ბოლო ჟამში ვცხოვრობთ ახლა ჩვენ ყველანი მათი შეხედულებით, ბოლო ჟამს არის ერთადერთი ეკლესია, რომელიც გაუძლებს ანტიქრისტეს ზეწოლას და შეინარჩუნებს მართლმადიდებლურ აღმსარებლობას. ეს გადაარჩენს საქართველოს, უშუალოდ საქართველოს გადაარჩენს ანტიქრისტეს შემოტევისაგან და ამ ხსნის მისიაში განსაკუთრებულ როლს შეასრულებს კათოლიკოს პატრიარქი, რომელიც არის თავისივე წარმოდგენით ბოლო ჟამის კათოლიკოს პატრიარქი, ბოლო კათოლიკოსი საქართველოში. აი რაღაცა ესეთი აპოკალიფტური წარმოდგენებია ამასთან დაკავშირებით და ის რაც ახლა დღეს ხდება ვირუსთან ბრძოლის გლობალური ბრძოლის თვალსაზრისით, აი ზუსტად კვებავს აი ამ წარმოდგენებს და კიდევ უფრო მეტად აძლიერებს ამ წარმოდგენებს. ეს უკვე შედის ასე ვთქვათ, რაღაცა ტოტალიტარული სექტების აღწერით შეგვიძლია აღწეროთ ის რეალობა, რომელშიც დღეს ჩვენ რელიგიური თვალსაზრისით ვიმყოფებით. ძალიან ისეთი საკმაოდ მძიმე სცენარია, საკმაოდ მძიმე რეალობაა, რასაც საუბრობთ და ბატონ გიას მინდა ვკითხო, ანუ გამოდის რომ ჩვენი სახელმწიფო რომელიც შეეჯახა ვთქვათ ამგვარად მოაზროვნე ადამიანებს, ინსტიტუტს, ფაქტურად პრემიერ გახარიას პირით თანაბარ სტატუსს ანიჭებს ვთქვათ სახელმწიფოს, ეკლესიას და გვეუბნება რომ მოქალაქეების პასუხისმგებლობაზეა დამოკიდებული, ვთქვათ მომავალში რა მოხდება. ხო, ანუ ხო, რა თქმა უნდა, ასეა, ახლა პოლიტოლოგიურად რო შევხედოთ, ეკლესია ჩვენთან ყოველთვის იყო ეგრეთ წოდებული ინგლისურად ამბობენ veto power, ანუ ძალა, რომელსაც შეუძლია ვეტო დაადოს სამოქალაქო ხელისუფლების გადაწყვეტილებებს. მან იყო შემთხვევა, როცა ვერ დაადო ვეტო, თქვათ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას, თუმცა გამოშიგნა ეს კანონი საკმაოდ მაგრამ აი ბოლომდე ვეტო ვერ დაადო, მაგრამ აშკარად მას აქვს ამის პრეტენზია, რომ ასეთი ძალა იყოს, რომელიც კანონზე და კონსტიტუციაზე მაღლა დგას და იმ საკითხებში, რომელიც მისივე თვალსაზრისით მას ეხება, მის გარეშე სახელმწიფომ გადაწყვეტილება ვერ მიიღოს. ეს არის ეკლესიის რწმენა, საპატრიარქოს რწმენა და ფაქტობრივად გამოდის, რომ ხელისუფლება თამაშის ამ წესებს იღებს. ანუ ჩვენ ხშირად 90-იან წლებში ვსაუბრობდით იმაზე, რომ ჩვენ ვართ არშემდგარი სახელმწიფო, ანუ რაღაც დაუსრულებელი სახელმწიფო და სწორედ ეს გამოდის დღეს ყველაზე ისეთი კონკრეტული ინდიკატორი ამ დაუსრულებელი სახელმწიფოსი, ანუ სამოქალაქო ხელისუფლებას არ აქვს სრული სუვერენიტეტი. ის იყოფს სუვერენიტეტს ეკლესიასთან. იმ საკითხებში, რომელშიც ეკლესიას თქვათ ეს სუვერენიტეტი გაყოს. ეს არის რეალობა და ამას მართველი გუნდი ეგუება. ეგუება როგორც ჩემი მოსაზრება, იმიტომ რომ ეს პოლიტიკურად მისთვის მას აწყობს და თulis რომ პოლიტიკურად დამარცხდება სხვა შემთხვევაში და ამიტომ ამაზე უნდა წავიდეს. და ნუ თუ ვერ აცნობიერებს ხელისუფლება საფრთხეს რის წინაშე დგება ვთქვათ საზოგადოება მოქალაქეების უსაფრთხოება და თუ რამე მძიმე და ცუდი შედეგი მოხვა ვთქვათ ამას ეს ხო თავად ხელისუფლებისთვისაც საფრთხეა მართველი პარტიისთვის ანუ ის ვერ აცნობიერებს ამას თქვენი აზრით? ჩემი აზრით ის აცნობიერებს ძალიან კარგად, მაგრამ ის არ მგონია რომ გახარია ან ბიძინა ივანიშვილი რაღაც აპოკალიფტური თეოლოგიის ასე ვთქვათ ხედვას იზიარებდნენ, არც ერთი არ ჩანს მაინც და მაინც ნაკუთხვაზე და სრულიად როგორც პოლიტიკოსები ცინიკურად უყურებენ რელიგიის საკითხებს, უბრალოდ ისინი ხედავენ ორ საფრთხეს. ერთი საფრთხე არის საფრთხე მოსახლეობისთვის, რომელსაც კარგად ხედავენ ალბათ. მეორე არის პოლიტიკური საფრთხე მათი პარტიისთვის. ანუ მათი პარტიისთვის პოლიტიკური საფრთხეა ეკლესიასთან ურთიერთობის გაფუჭება. და ამ ორი საფრთხიდან არჩევენ
ну, იმას, რომელიც მათ თვალში, მათი როგორც პოლიტიკური პარტიის თვალში ნაკლებია. უკეთესია მოხდეს ვირუსის აფეთქება, ვიდრე მათ დაკარგონ ხელისუფლება უახლოეს არჩევნებში, როდესაც ეს არჩევნები ჩატარდება. ანუ ამ გადაწყვეტილებას იღებენ სრულიად შეგნებულად. ანუ სრულიად შეგნებულად კი ბატონო და მე პარტიის ინტერესი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ვთქვათ საზოგადოების ინტერესი. საზოგადოების უსაფრთხოება. ხო, აქ მე მგონი სრულიად სასახაა, რომ ეს დილემაა და სასახაა რა გადაწყვეტი, რას მიანიჭა პრიორიტეტი ხელისუფლებას. და ბატონ ბექას მინდა ვკითხო, ეს ვითარება, ვთქვათ, ის სავარაუდო მძიმე შედეგები, რაც შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს, როგორ აისახება მართლმადიდებელი ეკლესიის ავტორიტეტზე საზოგადოებაში. ანუ ეს ავტორიტეტი რაც გამტკიცების გზაზეა, ისინი ამით ძალას აჩვენებენ და გაიმყარებენ, ვთქვათ, თავის მდგომარეობას თუ პირიქით. თქვენი აზრით, როგორ მოხდება? ეკლესიაზე მეკითხებოდით, ხო, იმიტომ რომ რაღაც მომენტში გაწყდა. ეკლესიაზე. ხო, თუ შევხედავთ ბოლო წლების მოვლენებს, აი ციანიდის სკანდალიდან მოკიდებული განსაკუთრებით, ხედავთ რომ ეკლესიის საპატრიარქოს, მოდი ესე ვთქვათ, ავტორიტეტი, გავლენა, იმდენად არის, რამდენადაც აი რეიტინგი, ასე რომ ვთქვათ, იკლებს, ამას კვლევებიც აჩვენებს ყოველწლიურად, რაღაცა აკლდება ამ რეიტინგს, უფრო და უფრო მეტი ადამიანი ღიად და თამამად აკრიტიკებს საპატრიარქოს, ასევე დაწყებული იყო აქამდე ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი შიდა დაპირისპირება, როგორც საპატრიარქო ტახტისთვის და ეს ასე ვთქვათ, ფოკუსირდა ამ ციანიდის სკანდალზე, ასევე ერთი მხრივ ეპისკოპოსები, მეორე ეპისკოპოსებს ამხელებენ ათასნაირ ცოდვაში, აი მკვლელობით დაწყებული, რუსეთის აგენტობით დამთავრებული, ზუსტად ანალოგიურ მხილებას აქვს ადგილი მეორე მხრიდან მეორე ეპისკოპოსების მიმართ, ასევე წარმოუდგენელი, ასე ვთქვათ, მხილება მოვისმინეთ ჩვენ მიტროპოლიტ ცაავაზგან უშუალოდ პატრიარქის მიმართ და ამას რასაკვირველია აქვს თავისი, ვთქვათ, გავლენა ამ პროცესს და მე ვფიქრობ, რომ თუ უფრო პრაგმატულად თუ წარმოვიდგენთ იმას, რომ არის პრაგმატული ნაწილი, რომელიც რაღაცაზე ამ თვალსაზრისით ამ კუთხით ფიქრობს, სწორედ აი ახლა არის მათთვის ის ხელსაყრელი დრო, როდესაც მათ შეუძლიათ კიდევ უფრო მეტად განამტკიცონ შიგნით უპირველეს ყოვლისა ეკლესიის საპატრიარქოს უშუალოდ პატრიარქის. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, უშუალოდ პატრიარქის, როგორც ცოცხალი წმინდანის, ბოლომოციქულის, როგორც სინოდმა თქვა, რომ ეს არის ბოლომოციქული ავტორიტეტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ პატრიარქი არის სტალინის დროს ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, სასულიერო სემინარიაში სტალინის დროს ჩააბარა და ეს არის საბჭოთა პერიოდში გამოდილი ადამიანი, რომლისთვისაც უმთავრესი არის ძალაუფლება და უმთავრესი არის საკუთარი, ასე ვთქვათ, რენო და მერე ყველაფერი დანარჩენი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამის გაცნობიერება აქ. და იმაში ვეთანხმები რასაკვირველია ბატონ გიას, რომ ხელისუფლება უგთხის ეკლესიას აი საკუთარი პოლიტიკური ფულების დაკარგვის თვალსაზრისით აქვს შესაბამისი გამოცდილება წინამორბედისგან, იმიტომ რომ გვახსოვს 2011 წელი, როდესაც უშუალოდ კათოლიკოს პატრიარქი და მთელი საპატრიარქო და მთელი ოპოზიცია გამოვიდა ხელისუფლების წინააღმდეგ, როდესაც მან გადაწყვეტილება მიიღო ლიბერალური რეგისტრაცია განეხორციელებინა სხვა რელიგიური ჯგუფების. ხო, მაშინ ხალხიც გამოვიდა, ათასობით ადამიანი გამოვიდა, მაგრამ ძალიან მტკიცე იყო მაშინ ხელისუფლების პოზიცია უნდა ითქვას, თუმცა ამან მოუტანა ძალიან დიდი დარტყმა შემდეგ ხელისუფლების ასე ვთქვათ რეიტინგს, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი მაშინ ჩამოყალიბდა, რომ ეკლესიას ებრძვის ხელისუფლება და ამას იმეორებდა ყველა პარტიები დაწყებული, უშუალოდ სასულიერო პირები დამთავრებული. ამიტომ ეს საფრთხე არის. კი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც შეეძლო ამ ფანატიზმის, ასე ვთქვათ, გადაძლევა ხელისუფლებას, თუ მას ექნებოდა შესაბამისი სურვილი და უბრალოდ აუხსნელი, აი ბოლომდე სიმართლე რო გითხრა, ვერ ხსნი იმ მიზეზს, თუ რატომ დაიწყო თანამშრომლობა ფაქტობრივად აი ბიოტერორისტულ
მიმართებასთან საზოგადოების მიმართ. აი ღიად ბიოტერორული. აი სხვადასხვა კონკორდატს ახსენებენ ამ ბოლო პერიოდში ხშირად კონსტიტუციურ შეთანხმებას. კონსტიტუციურ შეთანხმებაში ძალიან მკაფიოდ ერთნიშნულოვნად არის ასე ვთქვათ პირველ პუნქტად ჩამოყალიბებული ამ შეთანხმების უმთავრესი აზრი, რომ ხელისუფლება და ეკლესია ურთიერთდამოუკიდებლობის პრინციპების საფუძველზე თანაშრომლობენ ადამიანების საკეთილდღეოდ, საქართველოს მოქალაქეების საკეთილდღეოდ. აი თლიანად არღვევენ თუნდაც აი ამ კონცეფციას, როგორც ხელისუფლება, ასევე საპატრიარქო ბოლო დღეებში. პრინციპში ახლა ჩვენ დასასრულს უახლოვდებით ახლა ჩვენი ჩაწერის და ბატონ გიას მინდა ვკითხო და ძალიან მოკლედ თუ შეუძლია გითხრას რომ აი მე ვთქვათ ისეთი მე მომხდა თვალში ის ფაქტი რომ ვთქვათ იგივე მარნეულში როდესაც каранტინი შემოიღეს იქ მაგალითად მოქალაქეებს დაუშალეს იქ ნოვრუზობის აღნიშვნა იყო ვთქვათ ეს რამდენიმე ეპიზოდი რომ ახლა სუფრა გაიშალა და ნუ დაჯერიმდა ხალხი და ვთქვათ ჩვენ ვხედავთ რომ სხვა კონფესიები ვთქვათ არ ატარებენ შეკრებას ანუ ნუ თავის შეგნების გამო და გადაწყვეტილების გამო და თორე საქართველოს ხელისუფლება არ ატარებენ ხო თვითონ მიეცათ არ ატარებენ ხო და ჩვენ ვხედავთ რომ საქართველოს ნუ გამოდის თუ არა ვთქვათ რომ საქართველოს პირდაპირ ხელისუფლება საქართველოსი პირდაპირ ხაზს უსვამს ვთქვათ უთანასწორობას ჩვენი მოქალაქეების რეალურად ამ შემთხვევაში რელიგიური ნიშნით აი მათი რაღაცა სამოქალაქო უფლებების საკითხებში ანუ არსებობს თუ არა ეს ფაქტორი ახლა და თუ ეს ერთი და ჩვენ გვახსოვს აქცია არა თეოკრატიას როდესაც ჩატარდა რამდენიმე წლის წინ და ვთქვათ გავართ თუ არა ვთქვათ ისევ იმ რეალობის წინაშე რომ ისევ ვთქვათ დაგვიდგა დღის წესრიგში ვთქვათ რაღაცა თეოკრატიული დღის წესრიგის საფრთხე ამ ქვეყანაში ხო, არა, თეოკრატია შეიძლება გაზვიადებული ნათქვამი ამ შემთხვევაში, მაგრამ ნუ როგორც თქვი, ეს არის ერთის მხრივ, რაც მე ვთქვი, ეს არის ფაქტიურად სამოქალაქო მმართველობის სუვერენიტეტის უარყოფა. ანუ არსებობს ეკლესია, რომელიც არის თანამმართველი ჩვენი ქვეყნის, პრაქტიკულად ამას აცხადებს ეკლესია და სახელმწიფო ხელისუფლება ეთანხმება. მაგრამ მეორე ფაქტორია, რა თქმა უნდა, რომ ასეთ ვითარებაში ну აშკარა და შეუნიღბავი ხდება ორმაგი სტანდარტი. ну ორმაგი სტანდარტი იგულისხმება ამ შემთხვევაში როგორც ну ფართო გაგებით მართლმადიდებლები ისიც იგულისხმება ну თითქმის ყველა ქართველი გარდა მუსლიმანი ქართველისა მიუხედავად იმისა ისინი ეკლესიაში დადიან თუ არა და რელიგიური უმცირესობები გასაგებია რომ რელიგიური უმცირესობებმა ამ შემთხვევაში თავისი ნებით მათმა შესაბამისო რელიგიურმა ორგანიზაციებმა თავისი ნებით და თავისი ინიციატივით სავარაუდოდ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს, ანუ დახურეს ესე იგი ფისახურება ან ესე იგი რელიგიური წირვალოცვა მრევლისთვის, მაგრამ ისიც აშკარაა, რომ სრულიად სხვა სტანდარტი აქვს ხელისუფლებას დომინანტი ეკლესიისათვის და სრულიად სხვა სტანდარტი ყველა სხვა ადამიანისთვის. თუმცა ამ შემთხვევაში ეს ორმაგი სტანდარტი არ არის მხოლოდ უმრავლესობა, უმცირესობა, რაღაც რელიგიური ნიშნით, ეს არის ორმაგი სტანდარტი რიგითი მოქალაქეები ნებისმიერი ჩვენ ყველანი, ვინც ამ გადაცემაში მონაწილეობს და უმრავლესობა, ვინც ამას შეხედავს და საეკლესიო მრევლი, ანუ უბრალოდ საპატრიარქო არის ასე ვთქვათ და ის ადამიანები, ვინც საპატრიარქოს მიყვებიან, ასე ვთქვათ, ესენი არიან კანონს გარეშე, ანუ კანონზე მაღლა უფრო სწორედ და მათ მიმართ არის სხვა სტანდარტი. ანუ ფაქტიურად მოქალაქეთა უმრავლესობა არის ამ ორმაგი სტანდარტის მსხვერპლი და არა მხოლოდ რელიგიური უმცირესობები. ეს რეალობა გვაქვს. ერთ დავამატებ, თუ შეიძლება აი დღეს მოხდა უბრალოდ ეს ფაქტი, მუსლიმთა სასულიერო საბჭოს ლიდერი შეიხი მირთა გასადოვი, ეს არის ძალიან ცნობილი ადამიანი, ქვემო ქართლში რელიგიათ საბჭოს აქტიური წევრია და ძალიან
სწორი შეხედულების ადამიანია სამოქალაქო თვალსაზრისითაც ყველა საკითხთან მიმართებით აქტიური პიროვნება გახლავთ. გუშინ, თუ არ ვცდები, გუშინ იყო ეს ჩანაწერი, მან გააკრიტიკა პრემიერი გახარია. იმას დაკავშირებით, რომ გახარიამ თქვა, რომ სახელმწიფო არის მართლმადიდებლური, ეს გააპროტესტა და ასევე თქვა, რომ თუ კი ის გახსნის მეჩეთებს, ანალოგიურად არ მოექცევა ხელისუფლება მათ, როგორც საპატრიარქოს ექცევა და ვნახოთ თუ კი ის გახსნის მეჩეთებს, როგორ მოიქცევა ხელისუფლება. დღეს ეს ადამიანი არის დაბარებული სუსში საბოტაჟის ბრალდებით, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. თუმცა ის ბოლომდე გარკვეული არ არის, ხო, გარკვეული არ არის, ასე ვთქვათ, რა ხდება ამ საქმესთან მიმართებით, მაგრამ ნამდვილად რომ დაბარებულია და საბოტაჟი რო არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, შემადგენელი ამ დაბარების შინაარსი, რომ საბოტაჟია, ეს ნამდვილად ვიცით. ასე ეს კონკრეტულად აისახება უკვე უმცირესობებს. ეს დამოკიდებულება. მაგალითის კი ბატონო. კარგით, ძალიან დიდი მადლობა თუ რა მოგვეწყდა სამწუხაროდ და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობთ წარმატებებს გისურვებთ. კარგად, ნახვამდის. ნახვამდის.